მოიცა ფოვიფი ძალიან ბევრი არაა. სასაცილო, მე ძალიან მიყვარს კბილეული რამე ჩიფსი რამე და მოკლედ ერთხელ მითხრა დედამ რომ ვაი მე თათა არ მოგვბეს და ამდენი რაღაც კბილეული ჩიფსები და ესე რაღაცები. საჭმელი არის და მოდით. მე ან მე ვარდინა ხო? ხო. შულა ეს არ გააკეთო. არ ჯერ ცოტა ხანი არ ჩარჯო. ჯერ ეს ჯერ შეჭამი საჭმელი და მე გადი ნიცასთან და არა არ მინდა ეს ნიზახეთაია ეგრე. ნინა დაიწერი გაკეთეს. მოსე ვაჭამ ხოლმე. ეცო როგორ გავაჭარო. დედას კონ შეიძლება ვერ გავაკეთო. იძი დადე ტელეფონი ისწოლე ჩქარა გაკეთლები. ეს რატო დაღვარე? ანა გაიღვიძე სკოლაში გაგვიანდება. ატრე დაიძინე. კიდე მოდი ჩემსი ხარო და მეც ვაჯარე მაგდენას. ადექიც როზე ჩქარა. ბავშვ მიხედე დროზე. ადექი და ბავშვ მიხედე. დროზე იატაკი უნდა მოუწმინდო და მიხედე გაართე. ჰე მოსიყვარო ეს რაღაცის მეუბნება ხოლმე. ელისა წახვედიო. საჭმელს რო ვჭამდი მეტი აღარ მინდოდა და მე მეუბნებოდა ელისა წახვედიო. რატო გადახე შენჯი გაგოგო? ტელევიზორს ერთ მოყურებ, წიგნი წაიკითხე. მა ტელეფონს არ ჯობია, მოგიღოტონო ან წიგნი წაიკითხო? წადიქეთა მაღლადი და რა ქვია, უთა მიძინებ. ელენე, რატო არ ყვები ლექს? რატო გაითიშე? დედი გვამბობს, რომ დაიძინე ხა ჩქარა და მეც ვობნები. დაიძინე ხა ჩქარა და წიგნი წაიკითხე რამე. ამდენი მეგობრები დაგინდა ყოველ დღე მეგობრებთან ხარ და ესეთ რაღაცები. ტელეფონი გამართე ხვალ. ადრე უნდა გაიღვიძე სკოლა გაქვს. კომაროვი გააკეთე მალე. დღეს სუპია და ხოლ აღარ იქნება. გააკეთე მარა ამას ფქარა. მიყვარ ხარ დედი. გოგო დაწერე დროზე მათემატიკა თორ ვერ ვეღარ მოვაწერ შაბათკვირას. მიყვარ ხარ დე. ხარა დავალება დაწერე, თორე ხვალ ვეღარ მოასწრებ. მაკინე გაართე მე საჭმელი უნდა შევჭამ. და ალაგე შენი ოთახი. მე ვერ მიმეცადინე. ბებო უფრო მკაცრად აი ესე. დაწერე ლიზი ჩქარა. დედა ჩაიჭი დროზე და საცვერი. ატო გადმომიგდე ჯამი. სიყვარულის გუნდა. გამოგიყვან ბასტიბუბუდან რაღაცები. დაიძინე სასტრაფოდ. ანიტა, ტელეფონს თუ აიღებ, უფრო უარესია. მასწავლებელი გაგიბრაზდება და წიგნს ვეღარ დაასრულებ. ზოგიერთი უკვე მე ასე წიგნზე არის თუ მე12-ზეო ხო და შენც უნდა მიხვიდე მაქამდეო. მუჩა მოხია ფარდა.